გახსოვს ინტერნეტში ახალი ამბავი რომ გაჩვენე? კი. მათაც ველაპარაკე. სანაპიროზე რესტორანს რომ ნახავთ, იმის მერე იქაც წავიდეთ. კარგი. რას ეძებ? ტელეფონს. ჩემს ოთახში დადე დასატენად. სწრაფად ავიღებ და მოვალ. მოიცადე დედა, მე თვითონ ავიღებ. კენან, მობრძანდი შვილო. მადლობა დედა. დრო გაქვს? მინდა რაღაც განვიხილო შენთან ერთად. უშინ ძმაზის შევხვდი. მომიყვა რაზეც გელაპარაკებოდა. როგორც ხედავ, ერთმანეთს არაფერს უმალავთ. კენან, სიმართლე მითხარი. ვინც მხარს გიჭერს და შენი ზურგის უკან დგას, აზიზია? მასთან ერთად ხარ ამ საქმეში? ამ საქმეს შეეშვი. ახლა ეს საკითხი არ არის მნიშვნელოვანი. ჰაზალი. მისი შვილია? კენან, შენ მაიც ნუ მაწვევი. გარდა ამისა, ეს ის საკითხი არ არის, რომელიც ასე შეიძლება განეხილოს. ჰაზალი შიგნით არის. კარგი, ვიცი, მართალი ხარ, მაგრამ დამიჯერე. მეც ძალიან გამიკვირდა. რატომ გაგიკვირდა შვილო? შენთვის ხომ არ მithქვამს, რომ ეს სიმართლეა? ამ სახლში უშენოდ ერთი ღამის გატარებაც კი არ შემიძლია. ძალიან მომენატრე. ფრანგმა პარტნიორებმა დღეს 3 საათზე ცვლილებები შეიტანეს ჩვენს პროექტში. შავი მარგალიტი. შიგნით კი არის უკანონო საქონელი. 12 მილიონი დოლარის ღირებულების. დამშვიდდით. რას ამბობ? ასეთი რამ როგორ უნდა მომხდარიყო? რის საფუძველზე? ხელშეკრულებები, ქალბატონო ჯანა. თქვენ რომ არ გეჩვენებინათ ის საქონელი, რომელიც შემოიტანეთ. ასეთი რამ არ მოხდებოდა. კარგით, მაგრამ ამ საკითხის განხილვას ჩემთან როდის აპირებდით, ბატონო აზიზ? შეხვედრაზე. დილის 5 საათზე ხომ არ შეგატყობინებდით ამას? ბატონო ტორგულ, დაუყოვნებლივ მიხედეთ ამ საქმეს ადვოკატთან ერთად. ეს ინციდენტი დაწვრილებით შეისწავლონ და ანგარიში მოამზადონ. ჩემი აზრით უფრო მნიშვნელოვანი პოზიციებია, რომელიც უნდა მოვაგვაროთ. ქალბატონო ჯანა, საქონელი, რომელიც არ არის აღნიშნული ხელშეკრულებაში და რომელიც გადმოგვაქვს სადაზღვევო კომპანიები, არ ანაზღაურებენ დანაკარგებს. ანუ როგორც მიხვდით, გემი ჩავძირეთ და მოკლე დროში ახალი უნდა გავუშვათ. ახლა ახალი გემის ყიდვის შესაძლებლობა არ გვაქვს. იძულებულები ვართ. ვინაიდან შეკვეთები გვაქვს მიღებული. არაფერი არ გვაქვს, ხელშეკრულება კი უკვე დადებულია. ვფიქრობ, რომ თქვენმა ადვოკატმა ამაზეც უნდა მოამზადოს ანგარიში. არ გვაქვს ბიუჯეტი, რომელიც შეგვიძლია ამისთვის გამოვყოთ. უკვე არაფრის გაკეთება არ შემიძლია. ან ამისთვის პირობებს შევქმნით. ან თქვენი კომპანიის აქციებს გავყიდით. კენან, გთხოვ, აღარ გააგრძელო. შეხედე, აზიზსაც უთხარი უკვე. ჰაზალი ჰალილიშვილია. დახურეთ უკვე ეს საკითხი. არ მინდა რომ ჰაზალმა გაიგოს ეს და ინერვიულოს. კარგი დედა. როგორ სიტყვი? თუ მოგინდება ჩემთვის რამის თქმა, ან მოყოლა, უერთი შენს გვერდით ვარ. ეს უნდა იცოდე. მადლობა შვილო. კენან, მე და ჰაზალი რესტორნის ბიზნესს ვხსნით. ადგილიც მოვნახეთ. ახლა გამყიდველს უნდა შევხვდეთ. ანუ ურალ დემიროღლუ რესტორნის ბიზნესში შედის. ურალ დემიროღლუ არ არის ჩარეული ამ საქმეში. ჰაზალი და მე, მხოლოდ ჩვენ. ამ საქმეში იმ კაცის ფული არ არის. მერთო ჩემო. ეს როგორ დედა? მას ხომ არ შეუძლია ჰაზალი არ აკონტროლოს. მას სულ უფრო მეტი უნდა. ანუ შენ არასწორად არ გამიგო, მაგრამ შენ უფრო მეც ვერ ჩადებ, ამიტომაც ვამბობ. რატომ ვერ გავუმკლავდებით? როგორც ჩანს, ჩუმად გვისმენდი. ესე იგი, არაფრის მართვა არ შემიძლია? ასეა.
მე მისი შესაძლებლობები ვიცი. ამიტომაც ვამბობ, დედა. მე ფულის გარეშე რომ არ დარჩეთ, არ მინდა რამეზე ნერვიულობდე. კენან, შვილო, მან თვითონ შემომთავაზა ეს საქმე. ურალს შეუთანხმდა, რომ მე ვიქნები ამ საქმეში და თქვენთან ერთად არ ვიმუშავებო. ასე უთხრა. ურალმაც ეს მიიღო. უნდა რომ თვითონ მუშაობდეს. ამიტომაც გადავწყვიტეთ ერთად მუშაობა. მხოლოდ ასე. არ მოგასცენ, დედა. წარმატებები. Neyi bilmemi istiyorsun? რისი ცოდნა არ გინდა, დედა? Neyden bahsediyorsun? რაზე ლაპარაკობდით? Hiç. არაფერზე. Ben ayrıldığımı duydum. გაიგო რომ სამსახურიდან წამოვედი და იმისთვის მოვიდა რომ მიზეზი გაეგო. Kim ki sahibi? ვინ არის მფლობელი? Boş ver canım. adamın შეეშვი ამ საქმეს საყვარელო. benim var. რა მნიშვნელობა აქვს? მოდი წავიდეთ. ჩვენი რესტორანი ვნახოთ. Alo, გისმენთ? ოდიში ძმაო, ვერ გიპასუხე. სადა ხარ, შვილო? biz burada ჩვენ აქ დემიროღლუს კომპანიაში ასაფეთგალებს ვისვრით, შენ კი არ მოდიხარ. სასწრაფო საქმე მქონდა, ძმაო. bundan daha önemli. ამაზე მნიშვნელოვანი რა უნდა იყოს? დედა მელეკთან ვიყავი წასული სალაპარაკოდ. ვიფიქრე რომ შენთვის გავიგებდი რამეს ჰაზალის შესახებ, მაგრამ არ გამოვიდა. Sağ olasın aslan. მადლობა, ჩემო ლომო, მადლობა. O iş bende. ეს საქმე ახლა ჩემზეა. Ne yapıp edip? რაც არ უნდა იყოს, სიმართლეს გავიგებ. სხვა გზა არ არსებობს. ახალ გემს კომპანიის ფულით ვიყიდით. ამით შავი ზღვის პრობლემა დაიხურება. ფიქრობ რომ გემს თუ ვიყიდით, ყველაფერი მოგვარდება. ისინი დანებდებიან. Alıkonan teslim ფული, რომელიც ანგარიშზე არ არის. ortak hesaptaki Zaraz ხო ვერ დაფარავს. karşılamaz. Başka bir fikrin var mı sayın? სხვა მოსაზრება გაქვს ბატონო ხელმძღვანელო? მაქვს. დემიროღლუს კომპანია უარს ეტყვის თანამშრომლობაზე Bütün hisseler და ყველა აქციები დაბრუნდება. ეს არ მოხდება. არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებ. სხვა გამოსავალი არ არის, ნუ თუ ვერ ხვდები. şirket hesabı Თლიან ზარალს ვერ დაფარავთ კომპანიის ფულით. Demiroğlu Holding ანუ დემიროღლუს კომპანია უარს ეტყვის, ან კიდევ გაკოტრდება. გეგონია ვერ ხვდები, რასაც აკეთებ. გინდა რომ თლიანად დავნებდეთ, ხო ასეა? ეს შენთვის მომგებიანი იქნება. ყველაფერი შენი ბრალი რაც ახლა ხდება. შენ დათანხმდი გემზე. ეს ხალხი შენ მოიყვანე ჩემთან. ახლა კი მოხვედი და მე მაბრალებ. sen gönül გართობა რომ გინდოდა, აი ამიტომ ვართ ასეთ მდგომარეობაში. რას ამბობ? ერთი წუთით გაჩერდით. საკმარისია, გეყოფათ. az sakin. დამშვიდდით. ვურალ დამშვიდდი. აზისსაც ეს უნდა ვერ ხვდებით? უნდა რომ ერთმანეთს ვეკამათოთ. ფიქრობს რომ კუთხეში მოგვიმწყდია, მაგრამ ცდება. Henüz her şey bitmedi. არაფერი არ არის დაკარგული. Azize şirket აზის კომპანიის აქციებზე უფრო ძვირად ღირებულ რაღაცას მივცემთ. İyi de კარგი. nedir o? რას? yakında göreceğiz. მალე ნახავთ. Beni para için ქალი რომელმაც ფულის გამო მიმატოვა. parayla sürmüyor abi. იმ ფულს არ იყენებს მაო. ანუ მას არც მანქანა აყავს, არც ბრილიანტები არ აქვს. Hala benim ona დღემდე იმ ყელსაბამი დადის, შავი მარგალიტით, bir türlü anlamıyorum. რომელიც მე ვაჩუქე. Bir gitsin. დღემდე ვერ ხვდები ამას. ეჭვებს ვერ ვიშორებ, იმ გრძნობებს ვერ ვიშორებ, რომელიც გულში მოქვს. Bak aslanım, შეხედე ჩემო ლომო. gülüşü insan ამბობენ რომ ღიმილი ეს მათი ნიღაბია. güzel gülen. ვინც ლამაზად იღიმის, მას ლამაზად უყვარს. O kızın öyle ის გოგო ფულის გამო საყვარელ ადამიანს არ მიატოვებს. ჩემი აზრით ამ საქმეში რაღაც სხვა ხდება. Bence bu işin საბოლოოდ დაელაპარაკე მას პირისპირ. son kez ამ ეჭვებით ვეღარ იცხოვრებ. karşı aklında bu. ქორწინება და ბედნიერება ხომ საერთოდ დაივიწყე. Evlenip mutlu olmak. Unut o işleri. Sordum abi. კითხე ძმაო, პირისპირას ველაპარაკე. უყვირე კიდეს, მაგრამ ერთი და იმავეს ამბობს. Demek ki aynı şey. იმიტომ რომ ერთი და იგივე კითხე ჩემო ლომო. სხვა კითხვა დაუსვი. Neden beni terk რატომ მიმატოვე? Niye o adama? მასთან რატომ წახვედი? Demek ki გამოდის რომ ამ კითხვებზე პასუხი არ გაქვს. რა ვკითხო? Peki. შავ მარგალიტზე კითხე.
Madem beni თუ არ გიყვარ ვარ, madem artık თუ ჩვენს შორის აღარაფერი აღარ არის, çıkar ver o მაშინ მოიხსენე და მომეცითქო. bakalım verecek. ნახო თუ დაგიბრუნებს. O kolye sizi ეს ხელსაბამი თქვენი სიყვარულის მტკიცებულებაა. bakalım ო vazgeçecek. ასეა. Vallahi benim hala ნახო თუ არ სიტყვის, senin için söylüyorum. კეფიცები ჯერ კიდევ მოქვს იმედი. ამას შენთვის ვამბობ. Bu nikah macerası. არიჩქარო, ქორწინება დაივიწყე. Sen melek anneyi შენ რომ გიყვარდა დედა მელექის სხვაზე ხომ იქორწინე ზმაო? Ben melekten მელექის მერე გული არავისთვის არ გამიღია. Kolay gelsin. წარმატებები ქალბატონო ებრუ. აჰმედ, მობრძანდი. Sen შეცვლილი ხარ. değişmişsin. სულ სხვანაირი gახდი. Bambaşka biri gibisin. Öyle mi? მართლა? Öyle. ხო, Çok yakışıklı. ძალიან ლამაზად გამოიყურები. Hayrola? რა ბედმა მოგიყვანა. Gerçi artık şirket. თუმცა კომპანია ახლა თქვენია, რა თქმა უნდა მოხვიდოდი. არა, Ben მე შენს სანახავად მოვედი. seni görmeye geldim. შენი ნახვა მინდოდა. Ebru. ებრუ, Avukatlar ararsa. ადვოკატების ბიუროდან თუ დარეკავენ? Senin ne işin var? აქ რას აკეთებ? Siz tanışmıyor ერთმანეთს არ იცნობთ? თვეებია გეძებ. Hiçbir şey olmamış. გები და აქ მოდიხარ, ისე თითქოს არაფერი მომხდარაო. Bana attın kadın. ამაზე პასუხს აგებ, გამიშვი. ბატონო სინარ, რას აკეთებ? მოკლავ, ხელები გაწიე. აჰმედი ქენანის ძმა არის. რა? Evet. ხო, Doğru duydunuz. სწორად გაიგეთ. Ahmet ve Kenan აჰმედი და Bey ქენანი ძმები არიან. Bana bak. მომისმინე. Bu iş burada. ეს საქმე აქ არ დასრულდება. ამის დავიწყება არ გაბედო. არც დამვიწყებია Unutmayacağım. და არც დამავიწყდება. Adamları da შენი ხალხი რომ გამოაგზავნე ჩემს მოსაკლავად, იმას არ დავივიწყებ. unutmayacağım. არ დავივიწყებ. Sen bu şirketin შენ ამ კომპანიის გენერალური დირექტორი ხარ. ben de sahibi. მე კი მფლობელი. Yer değiş. ადგილები გავცვალეთ. Artık ben senin. ახლა მე კი არა ვარ Sen შენი. benim. არამედ შენ ხარ. შენ ხარ ჩემი ხელქვეითი. O yüzden ამიტომაც ayağına denk al. შესაბამისად მოიქეცი. Sinan Demir. სინან დემიროღლუ. Gördün değil mi yüzünü? დაინახე სახე როგორ გაულურჯდა. Kimin yağları მისი სახე gashavda. pancar gibi oldu. ყოჩახა აჰმედ. Aferin. მაგარი ხარ, Helal მაგარი. olsun Allah. Bir tanesi. ერთადერთი ხარ. Dur ben მოიცადე, size ჩვენთვის birkaç ყავა შეუკვეთავ. შეხედე, ზუსტად სანაპიროსთან არის. ძალიან ლამაზია, ხო? როგორიც მინდოდა. როგორც ვოცნებობდი. რა ღირს ამის დაქირავება? 20,000 ლირა. და 2 თვის წინასწარ. საკომისიო გადასახადებშიც დაგეხმარებით. ძალიან ბევრია. არ გვეყოფა. ცოტა ნამეტანია შვილო. კარგი, ბედი არ ყოფილა. სავიზიტო ბარათი ხომ გაქვთ? თუ აზრს შეიცვლი, დამირეკეთ. რა თქმა უნდა, წარმატებები. წარმატებები. ძალიან მოგეწონა. ხო გითხარი, როგორც ვოცნებობდი, ზუსტად ისეთია, მაგრამ არ აუშავს. უფრო იაფიანს და უკეთეს ვიპოვით. რა თქმა უნდა, ვიპოვით. Nadir Bey'le konuş. ბატონ ნადირს ველაპარაკეთ. იმანაც დაადასტურა. გემი საფრანგეთის ნავმის ადგომთან იყო გაგზავნილი. უკან დაბრუნების საშუალება არ არის. Ne yazık ki mümkün. სამწუხაროდ ეს შეუძლებელია. ქალბატონო ჯანა. Yeni sözleşme. ახალი ხელშეკრულებები. ვერ გავაუქმებთ? Bu kayıptan sonra Ah. ამ დანაკარგის მერე ახალი გემის ყიდვა ძალიან დაგვაზარალებს. ქალბატონო ჯანან, ხელშეკრულებების ნახევარის გაუქმება მოგვიწევს. Her biri ყოველ მათგანს ჯარი მაქვს.
ამას ვერ გაუმკლავდებით. Yani ანუ პირდაპირ რომ ვთქვათ, ეს გაკოტრებაა. ძალიან დავიღალე. მეც დიდი ხანია ამდენი არ მივლია. ის დღეები გამახსენდა ბაზრობაზე რომ დავდიოდით ერთად. ისევ დავდივართ ხომ? მოგშივდა შვილო. წავიდეთ რამე შევჭამოთ. წამოდი როგორც ადრე ისე შევჭამოთ. კარგი, მაშინ სანაპიროზე წავიდეთ და ჩაით დავტკბეთ. კარგი, აქ ვიყიდი. კარგი შვილო. კენა შვილო. დედა ერთი სათხოვარი მაქვს. მითხარი შვილო, თუ რამის გაკეთება შემიძლია გავაკეთებ. ჰაზალი შენს გვერდით არის? შვილო, ხაზალი გათხოვილი ქალია. გთხოვ ამას ნუ მთხოვ. Kendi yolum için. მან თავისი ბედი დაწერა. Kendi yolum için. მეც უნდა დავწერო ჩემი. Ben bu şekilde hayatımda ჩემს ცხოვრებას ასე ვერ გავაგრძელებ. söz veriyorum. მისმინე გვირდები, ბოლო ჯერ ვკითხავ. Daha da çıkmayacağım. მეორედ აღარ დავენახვები. დამიჯერე. თხოვ. Çok güzelmiş. ძალიან ლამაზია. Çay mı? ჩაი? Yok. არა, სტამბული. Geldiğimden beri ilk რაც kez ჩამოვედით იმის მერე პირველად ვუყურებ ზღვას ასე მშვიდად. Boğaz- პირველად დავინახე ასეთი ლამაზი სტამბული. İlk kez güzel görünüyor. ბოსფორი. Gevrek de çok güzelmiş ama. ფუნთუშაც გემრიელია, ხრაშუნა. გინდა? Yok doydum. არა, საკმარისად ვჭამე. კიდევ მინდა ჩაი წამოვიღო შენთვისაც. Sen შენ არ შეწუხდე, მე მოგიტან. არა, მე ვიყიდი. Sen bekle. შენ დამელოდე. Ne çabuk. რა სწრაფად მოხვედი? Kenan. კენან, Nereden çıktın sen? საიდან გაჩნდი ისო? Buldun burayı. როგორ იპოვე ეს ადგილი? Konuşmamız lazım. უნდა ვილაპარაკოთ. აზარს ელაპარაკე? gün içinde დღის განმავლობაში ველაპარაკე ბატონო გურალ. მითხრა რომ დედასთან ერთად რესტორანი უნდა მოძებნონ, რომ დაამთავრებენ ამერიკავს და წამოვიყვან. Anlamadım ne bakıyorlar. ვერ გავიგე რა თქვი, რას ეძებდნენ? თქვი რომ რესტორანი უნდა მოძებნონ. მე არ ვიცი, მეგონა რომ თქვენ იცოდით რამე. Konuşacak bir şey yok. სალაპარაკო არაფერი გვაქვს, წადი. Gencer gelecek. მალე გენჯერი მოვა ჩემს წასაყვანად. მიდი, წადი. არსად არ წავალ. უნდა გელაპარაკო. Konuşacak bir şey yok. სალაპარაკო არაფერი გვაქვს, ვერ გაიგე? Anlamıyorum. ვერ გავიგე. არ შემიძლია ამის გაგება. Para için terk. გასაგებია რომ ფულის გამო არ წასულხარ ჩემგან. ქმარი რომ არ გიყვარს, ისიც ვიცი. შენ არაფერი არ იცი. Sevmiyorsun bunu. ვიცი რომ ვურალი არ გიყვარს, იმ ღამეს. ქარიშხალი რომ იყო იმ ქოხში. Kenan ის ღამე დაივიწყე კენან. istediğin şeyi რაც yapmak გინდა zorundasın. ისქენი, მაგრამ რისი თქმაც მინდოდა. Ama ben sana ის უკვე söyleyeceğimi გითხარი. Hadi git artık. მიდი, წადი. Bak Gencer gelecek. მისმინე, alacak. გენჯერი Git უნდა artık. მოვიდეს და Rahat უნდა bırak წამიყვანოს, წადი. Peki. კარგი. წავალ, მაგრამ Ama senden sonra. სულ ჯერ თხოვ რაღაცას და მაშინ წავალ. Sevinci çıkar. შავი მარგალიტი მოიხსენი და მომეცი. ეს მარგალიტი იმ სიყვარულისთვის არ არის, რომელიც ნამდვილი არ არის. ის ჩამოქრალი სიყვარულისთვის არის, ჰაზალ. ჩვენ ვერ შევძელით. უფლება მომეცი იმას მივცე, ვინც იმსახურებს ამას. Hak edene? ვინ იმსახურებს? Kim bu hak eden? ვინ იმსახურებს მას? Irmak'ta ayrılmadınız. შენ mı და siz? ირმაკი ხომ დაშორდით? Başka biri mi var yoksa? თუ ვინმე სხვა არის? მნიშვნელობა არ აქვს ვინ. Önemi yok.
Hak edenin senin ნათელია რომ შენ არ იმსახურებ მას. O kolye boynunda. აზრი არ აქვს ამ ყელსაბამის ტარებას. Hadi ver bana gel. მიდი, დამიბრუნე. Hadi ne bekliyorsun? მიდი, რას ელოდები, დამიბრუნე. Senin için bir anlamı ეს ყელსაბამი შენთვის არაფერს არ ნიშნავს, ამიტომაც აზრი არ აქვს რომ ატარო. Bırak. დამიბრუნე. Bırak da beni gerçekten უფლება seviyorsun. მომეცი იმას ვაჩუქო, ვისაც ნამდვილად ვუყვარვარ. ასე უფრო სწორი იქნება რომ მან ატაროს. Hadi ver. მომეცი. Haklısın. გამომართვი. Al o zaman istediğini ვისაც ver. გინდა იმას მიეცი. Gerçekten hak იმას eden. მიეცი, ვინც ნამდვილად იმსახურებს ამას. Yapacağım. ასეც ვიზამ. Göreceksin. შენს დაინახავ. Neler yapacağımı ახავ göreceksin. რასაც ვიზამ. İçime sinmeyen გრძნობ şeyler რომ var. რაღაცა ისე არ არის, არ ვიცი რა, მაგრამ შენც არ მეუბნევი. Peki söyleme. კარგი, ნუ მეტყვი, მაგრამ Ama sebebi რა მიზეზიც არ უნდა იყოს, შენ თვითონ აირჩიე შენი გზა. და ახლა მე ვირჩევ ჩემსას. Bundan sonra olacak. ამიერიდან თუ შეეცდები დამაბრალო ის რაც მოხდება, Bu konuşmayı hatırla. ეს საუბარი გაიხსენე. Kızım iyi misin? შვილო, კარგად ხარ? Değilim anne. არა, დედა. საერთოდ არ ვარ კარგად. Ne oldu kızım? რა მოხდა, შვილო? Ne konuştunuz? რა Sen ზალაპარაკობდით, რა გითხრა? Hazal. ჰაზალ, Söylesene ne konuştunuz? მითხარი, რა ზალაპარაკობდით? Onu neden terk ettin? ისე უმკითხა, რატომ მიმატოვეო? Nurul'u sevmiyormuş. არ გიყვარვა რო ასე მითხრა. İnanmıyormuş. არ მჯერა. Sonunda ბოლოს CNG შავი მარგალიტი წამართვა. gerçekten hak eden. უნდა რომ birini იმას koydu. აჩუქოს, ვინც ამას ნამდვილად იმსახურებს. Anne korkuyor. დედა, მე შენია. Kötü bir şeyler olacak. ვგრძნობ, რომ ცუდი რაღაცეები მოხდება. Sağ ol. ჰაზალ, Arama. ნუ მირეკავ, არ მინდა შენთან ლაპარაკი, საკმარისია. ჰაზალ, Sen hala ჯერ კიდევ ქენანი გიყვარს, შვილო.
Hayır. არა, Bir şey. მსგავსი არაფერი. Belli işte. ასე ჩანს. Seviyorsun kız. გიყვარს შვილო. დედიკო. შვილო. Ha güzel kızım. ჩემო ლამაზო შვილო. Sen o buralı sevmiyorsun. ვურალი არ გიყვარს შვილო. Hatta nefret ediyorsun. გძულს კიდეც. Adını andığında... მის სახელს რომ ამბობ, მას რომ ხედავ გვერდით შენი სახის გამომეტყველებას ვხედავ შვილო. Mutsuzsun kızım. ბედნიერი არ ხარ. Saklayamıyorsun da. ამას უკვე ვეღარ მალავ. Neden kızım? რატომ შვილო? ასე რატომ ექცევი Niye საკუთარ yapıyorsun თავს? bunu kendine? Bir şey yaptım ya. არაფერს არ ვაკეთებ. O vakit Kenan'ın მაშინ sözlerini ასე ძალიან რატომ მოქმედებს შენზე ქენანის სიტყვები? Neden ağlıyorsun? მაშინ რატომ ტირი? Anne ben bunları konuşmak დედა არ მინდა ახლა ამაზე ლაპარაკი. istemem lazım benim. უნდა წავიდე, მაგვიანდება. Kızım შვილო, izin ver yardım უფლება მომეცი რომ დაგეხმარო. Anlat bana. მომიყევი რატომ? Neden? არც ფული, Para değil. არც დიდებულება, Mal mülk değil. სიყვარულიც კი არა. რატომ ხაზალ? Peki neden Hasan? რატომ გამაგებინე? Anne yalvarırım bırak. დედა გთხოვ წასვლის უფლება მომეცი. ხაზალ, არა. არ წახვალ. Anlatacaksın söyleyeceksin მომიყვები, bana neden? მეტყვი რატომ? Çünkü mecburdum. იძულებული ვიყავი. Onunla evlenmek. იძულებული ვიყავი რომ ცოლად გავყოლოდი. Ne demek mecburdum kızım? რას ნიშნავს იძულებული იყავი? O adamla aranızda რა ne მოხდა geçti შენსა და იმ კაცს შორის? Yoksa რა? Allah'ım sen benim aklımı... ღმერთო, ღმერთო ჩემო. Hasan! ჰაზალ, Kızım! შვილო. Adam seninle zor... მან შენზე ძალა იხმარა, ჰაზალ. Anne yalvarırım kendini. დედა გევედრები. ქენანს არაფერი არ უთხრა. გევედრები, არაფერი არ უთხრა ქენანს. რომ გაიგოს საშინელებები მოხდება. დედა გთხოვ რამე რომ დაემართოს ვერ ვიცოცხლებ. გთხოვ არ უთხრა. დედა, დედა არ უთხრა. გთხოვ დედა. O incinin efsanesi. ეს მარგალიტი დროებითი სიყვარულისთვის არ არის. Hiç olmayan aşklar için. ეს ნამდვილი სიყვარულისთვის არის, ჰაზალ. Haklısın. მართალი ხარ. Al o zaman. გამომართვი და ვისაც გინდა იმას მიეცი. Gerçekten hak eden. იმას, ვინც ნამდვილად იმსახურებს. Yeniden birlikte oluruz diye. თუ ოდნავ მაინც გაქვს იმის იმედი, რომ შევრიგდებით, ჯობს დაივიწყო. ჩვენ არ არსებობს და არც არასდროს იარსებებს. მე ჩემი ქმარი მიყვარს. Siz Sayın პატივცემულო ჰაზალ სანჯაკ. თანახმახარ ცოლად გაყვეთ ვურალ დემიროღლუს.
დიახ. ეს როგორ უნდა მომხდარიყო, ჰაზალ? დახმარება, რატომ არ სთხოვე არავის? რატომ არ იყვირე? წინააღმდეგობა რატომ არ გაუწიე? ჰაზალ, მითხარი შვილო. როგორც შემეძლო, ისევე წინააღმდეგებოდი. მაგრამ იახტაზე მხოლოდ ჩვენ ორნი ვიყავით. მარტო რა გესაქმებოდა იმ კაცთან ერთად იახტაზე? როგორ დაუჯერე? როგორ ენდე იმ კაცს? მითხრეს, რომ იქ წვეულება იქნება და მიმტანი სჭირდებოდათ. ფული გჭირდებოდა. ანაზღაურებაც კარგი იყო. დაქორწინებას ვაპირებდით. დედა ვემზადებოდით, რომ ცოდნოდა. რომ ცოდნოდა დედა. ღმერთო ჩემო. შვილო, რატომ არ მომიყევი? რატომ დამიმალე? დაქორწინება იყო გამოსავალი. რატომ გაყევი ცოლად? რატომ გაყევი შვილო? იძულებული ვიყავი. კენანის გამო იძულებული ვიყავი. უკვე ვეღარ გავყვებოდი მას ცოლად. როგორ ავუხსნიდი ყველაფერს? რომ გაეგო ვურალს მოკლავდა. დედა მას დაიჭერდნენ, ამიტომაც ვერ მოუყევი. ამიტომ შეიცვალე ასე. კენანს დაშორდი. ღმერთმა დასაჯოს ის კაცი, ღმერთმა დასაჯოს. ამაზე პასუხს მოვთხოვ. არა, არ შეიძლება. დედა გევედრები, ასე არ შეიძლება, გამიშვი. დედა შენ მას კი არა მე მომკლავ. მას თუ მოკლავ ციხეში ჩაქსვამენ. უშენოდ როგორ ვიცოცხლო? მე როგორ ვიცოცხლო? საკუთარ თავს წირავ იმ ჯოჯოხეთში იწვი, როგორ ვისუნთქო ამ დროს. ჩემთვის ისიც კი ტვირთია, რომ ის ადამიანის სუნთქავს. ასე ვერ შევძლებ. ამიერიდან არაფერს აქვს აზრი. შენ კარგად უნდა იყო, კენანიც კარგად უნდა იყოს, ეს ჩემთვის საკმარისია. მსგავსი არაფერი. იმ კაცმა შენი ახალგაზრდობა მოიპარა. მთელი შენი ცხოვრება. შენი ოცნებები მოიპარა. ვიცი, ყველაფერი წამართვა. ყველაფერი მომპარა, მაგრამ შეხედე, თქვენ დარჩით. შენ დარჩი, კენანიც დარჩა. ჩემი საყვარელი ადამიანები დარჩნენ. რა ვთქვი იმ დღეს? თავის მოკლა მინდოდა, მაგრამ ვერ შევძელი. თქვენ თუ რამე დაგემართებათ, მიზეზი არ დამრჩება იმისთვის, რომ ვიცოცხლო. თავის მოკლას გავბედავ. შვილო, შეხედე, აზრის ხომ კარგად იცნობ. მისი მიზანი შენი მოკლაა. ეს ტყვია ჯიბეში კი არა, შენს გულში იქნებოდა. კომპანია მხოლოდ საბაბია. ფული სულ არ აინტერესებს. მისი პრობლემა შენი კუთხეში მიყვანაა. შენი სული უნდა რომ დაწვას და ნასი სად არის, იმის გაგება უნდა კიდევ. ცხოვრების ბოლომდე რომ ეცადოს ვერაფერს ვერ გაიგებს მაინც. ასეა. მაგრამ მაინც მშვიდი ურთიერთობა უნდა შევინარჩუნოთ. იფიქროს რომ გაიმარჯვა, რომ დავეცით. ბოლო კოზირს რომ გავხსნით, ყველა გაიგებს ვინც გაიმარჯვა. რა არის ჩვენი ბოლო კოზირი? დრო რომ მოვაგეტყვი, ცოტა მომთმენი იყავი. არ გაგიშვებ, ჰაზალ, არ გაგიშვებ იმ ჯოჯოხეთში. იძულებული ვარ რომ წავიდე, დედა. იძულებული არ ხარ. თასავით დავდგები შენს წინ. ზღვა გავხდები, მაგრამ იქ არ გაგიშვებ. ნუ გეშინია, შვილო. ნუ რაფრის ნუ გეშინია. არ მეშინია.
ჩემს საწოლთან ახლოს მისვლის უფლებასაც არ ვაძლევ. Evlendiğimiz günden beri ქორწილის დღიდან არ ვაძლევ უფლებას რომ მომეკაროს. Vural bana bir şey yapamaz. ვურალი არაფერს დამეშავებს დედა. Siz ჩემი ერთადერთი პრობლემა თქვენი დაცვაა. hatırlıyor musunuz sen? გახსოვს რომ მეუბნებოდი. Sevginin gücü değil. სიყვარულის ძალა სიტყვებში კი არა, ხელებში არის. Sevdiklerin için elinden თუ არ იზამ ყველაფერს, რაც ჩვენს ხელთაა, ve sevginin kıymeti. საყვარელი ადამიანების გამო, არც სიყვარულს არანაირი ფასი აღარ ექნება. Ben böyle yapıyorum. ასე ვაკეთებ დედა. Sevdiklerimi koruyorum. საყვარელ ადამიანებს ვიცავ. Sen ne yapardın? შენ როგორ მოიქცეოდი? Aynını yapardın. მეც ასე მოვიქცეოდი. O yüzden sen merak ამიტომაც შენ არ ინერვიულო. Vural bana bir şey yapmaz. ვურალი არაფერს არ დამიშავებს, ვერ დამიშავებს. Onun yaşama nedeni. ერთადერთი ცხოვრებაში რაც აკავებს ეს მე ვარ. Senin için მე თუ არ ვიქნები, არც ის იქნება. შვილო, Buldum Ural Bey. ვიპოვე ბატონო ვურალ. ახლა ქალბატონი ხაზალის გვერდით ვარ. კარგი, სადაც გითხარ იქ მოიყვანე. კარგი ბატონო. ჩემო სიყვარულო, ხო ვილაპარაკეთ უკვე, არ უნდა დაგერეკა. რა ვქნა, ვერ მოვითმინე, ძალიან მომენატრე. მეც მომენატრე. სიბელ, ქალბატონი ჯანანი და ბატონი ვურალი მოვიდნენ. ქალბატონი ჯანანი შენზე კითხულობს. ჩემო სიყვარულო, ძმა მოვიდა. მოიცადე, ერთი წამი. ერთი წამი, ირმაკ, უნდა შევხვდეთ. ახლა? დაახლოებით 1 საათი ვერ გამოხვალ? რამე მიზეზი მოიფიქრე. ცოტა ხნითაც თანახმა ვარ, ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა. çıkabileceğimi sanmıyorum. არა მგონია რომ გამოსვლა შევძლო, ხომ გითხარი ძმა მოვიდა მეთქი. ირმაკ, მნიშვნელოვანი საკითხია, რაზეც უნდა გელაპარაკო. მითხარი, გისმენ. მაშინ მისმინე. Irmak, ირმაკ, ne yapıyorsun? რა საკეთებ? Hiç. არაფერს, ისევ ზივარ. Hadi hazırlan yemeğe. მიდი გაემზადე, ვახშამზე მივდივართ. რატო ასე უცებ? საიდან მოიფიქრე ეს? Anne ve Hazal არის რაღაც საკითხი, რაზეც უნდა გელაპარაკო ჩვენ და ჰაზალს. Türkiye restoranda. რესტორანში მაგიდა ჩემზე არ ინერვიულო. Yaşadıklarımdan იმაზე უარესი რა უნდა მოხდეს, რაც უკვე მოხდა. iyiyim ben anneciğim. კარგად ვარ, დედიკო. ნამდვილად კარგად ვარ. Görüşürüz. შეხვედრამდე. Konağa mı? სახლში? არა, ბატონ ვურალს უნდა რომ რესტორანში წაგიყვანოთ. თვითონ სტუმრად არის, 1 საათში თქვენთან მოვა, ქალბატონო. Nereden çıktı bu restoran? საიდან მოიფიქრა ეს რესტორანი? იქ რატომ მივდივართ? არ ვიცი, ქალბატონო. ბატონმა ვურალმა მიბრძანა რომ იქ წაგიყვანოთ. გიბრძანა? Niye? რატომ იქ რა უნდა გავაკეთოთ? Orasını ben bilmiyorum. ეს უკვე არ ვიცი. Bana sadece მითხრა რომ რესტორანში უნდა წაგიყვანოთ. Emretti yapıyorsun ანუ yani. გიბრძანა და შენასრულებ? Ömrünü bir akıl hastası. ავადმყოფის ბრძანებები ასრულო და ისე ცხოვრობდე რთულია. ხომ ასეა? anlamadım efendim. ვერ გავიგე, ქალბატონო. Gayet iyi anladım. ჩემი აზრით მშვენივრად გაიგე. თავი მომაჩვენე რომ ვერ გაიგე. Ne derlerse რაც არ უნდა თქვან, ყველაფერს კითხვების გარეშე ასრულებ, ხომ ასეა? Oraya git Gencer. იქ წადი გენჯერ, აქ მოდი გენჯერ. Onu götür. ის მოიტანე, ეს მოიტანე. არაფერი არ იკითხო.
çok merak ediyorum. მაინტერესებს ამაზე მეტი რისი გაკეთება შეგიძლია მათთვის. Can mı alırsın? სულს ართმევ Canını mı verirsin? თუ შენსას მისცემ. Bulabildiğin en ისე შორს დამარხე რომ მოძებნა ვერ შეძლო გენჯერ. Sonra მერე შენც დაივიწყე. sen de unut o mezarın. დაივიწყე იმ საფლავის ადგილი. Peki efendim. კარგით, ქალბატონო. Cevap vermedin gene. პასუხი არ გაგიცია გენჯერ. Bunun sonu yok mu? ამას დასასრული არა აქვს? Nerede dur diyeceksin. ძალიან მაინტერესებს როდის სიტყვი რომ საკმარისია. Sadece işim. მე ჩემს სამსახურს ვასრულებ, ქალბატონო ჰაზალ. წადი. Ya. Melek. მელეკ, Melek. Kız sen ne მელეკ, აქ რას აკეთებ? გაიწიე. მელეკ, მოიცადე, რა ხდება? ის ვურალი სახშია? ერთი წამი ქალბატონო, იცის რომ მოდიოდით. მელეკ, ერთი წამით მეთქი. გადი. მელეკ, გამიშვი. რანეს ბედავ, მელეკ. გამიშვი, დაუძახე მოვიდეს. მელეკ, მელეკ, მოიცადე ერთი წუთი, მელეკ. გამიშვი მეთქი. ქალბატონო, გამიშვი, დაუძახეთ მოვიდეს. მელეკ, მოიცადე. დემიროღლუ სათხარ. მელეკ, რას აკეთებ, ნომარცხვენ, გადი. იმ სასირცხვილო საქციელთან შედარებით, რომელიც იმ კაცმა ჩაიდინა, ჩემი არაფერია, ვურალ დემიროღლუ. ქალბატონო, გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, პრობლემები არ მჭირდება. დემიროღლუ პასუხს აგებს ამაზე. ქალბატონო მელეკ, Hoş geldiniz. გამარჯობა. შენ ხარ საზიზღარი. უსინდისო, უღირსი, ამაზრზენი ადამიანი. რა ადამიანი ხარ საერთოდ? გონსმოდით, ქალბატონო. გთხოვ, დამშვიდით და მერე ვილაპარაკოთ. სალაპარაკო აღარაფერი აღარ გვაქვს. ერთხელ უკვე დაგელაპარაკე. ერთხელ კითხე. შენ მომატყუე. ვიფიქრე რომ შენს თვალებში დავინახე სიყვარული ჰაზალის მიმართ. დაგიჯერე რომ არ აწყენინებდი. არ მომიტყუებია თქვენთვის. გაჩუმდი. ის ჩემი შვილია. ის ჩემი პატარაა. ის ჩემი ყველაფერია. შენ ჩემს ქალიშვილს ტკივილი მიაყენე. ჩემი ქალიშვილის სამყარო გაანადგურე. ჩემს სულს, ჩემს შვილს ტკივილი მიაყენე. მეც მოგაყენებ ტკივილს. მეც ასე მოვიქცევი. Ne oluyor burada? აქ რა ხდება? Yok bir şey anne. არაფერი, დედა. როგორ თუ არაფერი ვურალ. Melek Hanım. ქალბატონო მელეკ, Ne oluyor? რა ხდება? Yok bir şey Canan. არაფერი, ქალბატონო ჯანან, ჩვენ უკვე მივდივართ. არა, არც არ მივდივართ, დღეს ამაზე პასუხს აგებ. კარგი. Bizi Melek Hanım'la yalnız. მარტო დაგტოვეთ ქალბატონ მელეკთან. პირადულზე უნდა ვისაუბროთ. დედა, ისედაც ვსაუბრობთ. Murat. ვურალ, Hadi sen kardeşine. al. შენი დაც წაიყვანე, წადი. დედა, Gelin dedim Murat. წადით მეთქი ვურალ. Abi ne oluyor burada? ძმაო, აქ რა ხდება? Bir şey abicim. არაფერი საყვარელო, უკვე მივდივართ. არსად არ წახვალ. Melek Hanım. ქალბატონო მელეკ, გაუშვით. Ne sıkıntınız var? ჩემი ქალიშვილი ავად არის. რა პრობლემაც არ უნდა იყოს, ერთად ვილაპარაკოთ. Lütfen. გთხოვთ. წამოდი. Hadi მიდით, siz de gidin. თქვენც Melek წადით. Hanım'la özel მე და ქალბატონმა მელეკმა მარტო უნდა ვილაპარაკოთ. წადით. konuş. Sen de Halil Efendi. შენც ბატონო ჰალილ. Buyurun Melek Hanım. მობრძანდით ქალბატონო Ne მელეკ. derdiniz varsa. რა პრობლემაც არ უნდა იყოს, ვილაპარაკოთ როგორც ორმა ზრდილობიანმა ადამიანებმა. ამ საქმეში ზრდილობა აღარ დარჩა ქალბატონო ჯანან. თქვენი ვაჟი ამაზე პასუხს აგებს. ჰალილ, Ne yapmış benim რა დაუშავა ჩემმა ვაჟმა თქვენს ქალიშვილს? ჩემს ქალიშვილზე. ჩემს ქალიშვილზე ძალა იხმარა. აიძულა რომ ცოლად გაჰყოლოდა.
თუმცა დარწმუნებული ვარ ამის შესახებ თქვენც იცით. ნუ მიიღე ისეთი სახე თითქოს გაგიკვირდა ქალბატონო ჯანან. შენ ძალიან კარგად იცი რაც ჩაიდინა. გეფიცებით ამის შესახებ არაფერი ვიცი. რომ მწოდნოდა თქვენზე ადრე მე მივიღებდი ზომებს. შენი სული საერთოდ არ შეტოკდა, როცა ჩემი ქალიშვილი მსხვერპლის მსგავსად მიყვებოდა შენ შულს. საერთოდ არაფერი გიკითხავს? სირცხვილი შენს დედობას და შენს ქალობას. Bakın, მისმინეთ. kızınız oğlumla თქვენს ქალიშვილს უნდა და ჩემ შულზე ქორწინება. და გახვაცოლათ, მეც როგორც დედა გვერდში ვედექი მათ. გვერდში კი არ ედექი. თვალები დახუჭე ვაჟის სამარცხვინო საქციელზე. დანაშაული დაფარე. ჩემი ქალიშვილი შენს ვაჟს შესწირე. ვინ იცის კიდევ რა გაქვთ ჩადენილი? ღმერთს გეფიცებით, გეუბნებით. ეს არ შერჩება თქვენ შულს. ჩემი ქალიშვილის ცხოვრებას ბოლო მოუღო. მე კი მის ცხოვრებას გავანადგურებ. Melek Hanım, ქალბატონო მელეკ, მეც დედა ვარ. şu anda yaşadığınız თქვენი სიმწრის მესმის, ama artık მაგრამ ახლა ისინი დაქორწინებულები არიან და თქვენი ქალიშვილი ამ სახლში უსაფრთხოდ არის. ნუ ნერვიულობთ. შენ რა დამცინი? გონია ჩემს ქალიშვილს დავტოვებ შენს ვაჟთან ერთად ერთი ჭერის ქვეშ? მოუკვდები, მოუკლავ. მაგრამ მაინც არ დავტოვებ აქ. bırakmak zorundasın. უნდა დატოვოთ. Aksi halde ben de სხვა gerekli შემთხვევაში yaparım. მეც იმას ვიზამ, რაც უნდა გავაკეთო. რაც გინდა ის გააკეთე. იარე სიმღერით. ჩემი ქალიშვილი ქუჩაში არ მიპოვია და ქუჩის ძაღლებს არ მივცემ მას. Yıllar önce Aziz თქვენი და Toprak'la აზიზ ტოპრაკის yaşadığınız მრავალწლიანი სიყვარულის შესახებ ვიცი. üstelik ნასის და ჰაზალის მსგავსება შემთხვევითი არ არის. olmadığını da. ამით რისი თქმა გინდა? ძალიან კარგად იცით, რაც ვიგულისხმე ქალბატონო მელეკ. Hazal'ın babası ტყუილად ნუ დამალავთ იმას, რომ ჰაზალი აზიზის შვილია. რას ბოდავ? საიდან მოიტანე ეს? საიდან მოვიტანე? elimde DNA. დნმ-ის ტესტი მაქვს ხელზე. Aziz Toprak'la თქვენი kızınızın ქალიშვილისა და DNA-sı აზიზის uyuşmuş. დნმ ერთი და ერთზე ემთხვევა. Hazal'ın bütün bunlara სიმართლე rağmen გითხრათ, ვერ წარმომიდგენია როგორი რეაქცია ექნება ჰაზალს, როცა ამ ყველაფერს გაიგებს. daha da yeni barıştık. თქვენ ხომ ახლა-ხან შერიგდით? Yazık olur. სამწუხარო იქნება. Siz kızınızı benden თქვენ daha შულს iyi უკეთესად bilirsiniz. იცნობთ. Ama benim tanıdığım მაგრამ adam ჰაზალი, რომელსაც მე ვიცნობ, ცხოვრების ბოლომდე არ შემოგხედავთ თვალებში. adını bile almadı. თქვენ სახელსაც კი არ იტყვის. ქალბატონო მელეკ. ორივე ისეთი დედები ვართ, რომლებსაც საკუთარი შვილები უყვართ. Ben Vural'ın. მე ვურალის სიმშვიდისთვის, თქვენ კი ჰაზალის სიმშვიდისთვის. ყველაფერს გავაკეთებთ, ხომ ასეა? En doğrusu სწორი იქნება anneliğin დედის მოვალეობა შევასრულოთ. ve onların გავჩუმდეთ და მათი ბედნიერებისთვის ვიმოქმედოთ.